დღეს ჩვენ Maserati Gran Turismo MC Stradale მოგვიყვანა ახალგაზრდა დამწყებმა არტისტმა, მუსიკოსმა. გამარჯობა გიო. თქვენ შეგიძლიათ მისი კომპოზიციები ნახოთ SoundCloud-ზე, Gio OKU. წინ კი გელოდებათ ძალიან მაგარი ვიდეო. დავიწყეთ. და ძალიან მაგარი შოუ. Stop. სანამ დავიწყებთ, აქ ცუდი ქარია, არ მომწონს, ხმა არ ისმის. გადავინაცვლოთ თბილისში. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვიმყოფებით Omega Motors-ში, კონკრეტულად კი Maserati showroom-ში. Maserati მხოლოდ იტალიურ სპორტულ ავტომობილებს არ გვთავაზობს, რომელსაც ბევრი ცხენის ძალა აქვს და აგრესიული ხმა, რომელიც რა თქმა უნდა გარემოს აბინძურებს. ის ასევე ზრუნავს ეკოლოგიაზე. მისი ნიშანიც ზუსტად ეს ლამაზი ხე არის, რომელიც ესე შესანიშნავად მოაქციეს შოურუმის შუაგულში. მაშასე დღეს ჩვენ შემოგთავაზებთ Maserati Gran Turismo MC Stradales. დავიწყოთ. ავტომობილი 2007 წლიდან გამოდის დღემდე. ეს როგორც მინუსია, ასევე პლუსია. შეხედეთ, გაუსის არა აქტუალურს, ან ვინმე იტყვის, რომ დაძველდა. სწორედ ამაშია იტალიური ღვთაებრივი დიზაინის საიდუმლო. ავტომწარმოებლებისთვის წონის გადანაწილება ყოველთვის სერიოზული პრობლემა იყო. ამ შემთხვევაში 48-52-ზე გვაქვს. 48 წინ, 52 უკან. ეს რის ხარჯზე მოხდა? გადაცემათა კოლოფი ამ ავტომობილს უყენია ძარის უკანა ნაწილში. ძრავი კი წინ. ამან მოგცა იდეალური ეს ბალანსი, როცა უკანა ნაწილი უფრო მძიმეა და მეტი წონა გადმოტანილი უკან ვიდრე წინ. ეს უზრუნველყოფს იდეალურ სპორტულ იტალიურ მართვადობას ყველა პირობებში. რა თქმა უნდა, გზის საფარი უნდა იყოს ძალიან კარგი. გადმოვინაცვლოთ უკანა. მე ძალიან მომწონს ეს უკანა ნაწილი, რა თქმა უნდა, კარბონის სპოილერი, ამ ავტომობილში კარბონი ბლომად არის გამოყენებული, მინდა გითხრათ. Gran Turismo MC Stradale. რას ნიშნავს Stradale? Stradales ვერსია. ჩვეულებრივ Gran Turismo-სთან შედარებით, MC Stradale 110 კილოგრამით უფრო მსუბუქია, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი პლუსია. სხვადასხვა ავტომობილი იმის მიუხედავად, რომ ორკარიანია, საკმაოდ გრძელია და განიერი. სიგრძეში არის 4 მეტრი და 93 სანტიმეტრი, ხოლო სიგანეში 1 მეტრი და 90. ძალიან კარგი ფორმებია. თქვენ წარმოვიდგინეთ და F10-ზე, S60-ზე, 211-ზე, 212-ზე გრძელია ეს ორკარიანი იტალიური სპორტული კუპე. რაც პრინციპში მინუსადაც შეგვიძლია ჩავთვალოთ, იმიტომ რომ იგივე Ferrari 458 იტალია არის 4 მეტრი და 52 სანტიმეტრი. და აქ უკვე არის ის თემა, საიდანაც იწყება აი ამ ავტომობილის GT კატეგორიაში გაყვანა. ეს ზუსტად იმიტომ გამოუშვეს ესეთი ზომებით და გაბარიტებში, რომ ამ ავტომობილით თქვენ ძალიან ბევრი კილომეტრი უნდა გაიაროთ, იმოგზაუროთ, Gran Turismo-ც სახელით შეესაბამება მას და აქედან გამომდინარე იდეალურადაა გათვლილი ამ ყველაფრისთვის. მინუსად რა თქმა უნდა ვთქვათ ის, რომ ამ ავტომობილს არ აქვს თუნდაც იმის მიუხედავად, რომ 2015-იანია, 2015 წელს არსებული ტექნოლოგიებით შესაბამისი ფარი, მაგალითად LED განათება და ასე შემდეგ. ფორმაც თვითონ გაფორმებაც ვიზუალი იდეალურია ჩემი აზრით და ძალიან ლამაზია, მაგრამ თვითონ განათების პრინციპი ტექნოლოგიურად არ შეესაბამება ამ Maserati-ს, მაგრამ საავჭოფოა გემოვნების ამბავია. ვიღაცა შეიძლება ეს რეტრო სტილი დღეს უკვე მოწონდეს. და რაც მთავარია, მეგობრებო, ამ ავტომობილის ღირსება და საოცრება. გამოყოფილი 2 მილი, რომელიც გამოსცემს საოცარ ხმას და მე უკვე მოგასმენინებთ ამ შესანიშნავ ხმას. გავაგრძელოთ კიდევ ერთ მინუს შემოგთავაზებთ. გასაღები, მეგობრებო. ვითომ ძალიან წვრილმანი რამ ავტომობილში. ეს არის დაახლოებით 2000 წლების დასაწყისში გამოშვებული პირველი თაობის ML-ის გასაღები. ეს არის ასევე Volkswagen Touareg-საც ესეთი გასაღები აქვს
კი ბატონო, და ეს მინუსია 2015 წლის ავტომობილს ესეთი გასაღები არ უნდა გქონდეს, მაგრამ როცა თქვენ მიბრძანდებით რაიმე ღონისძიებაზე, ან სადმე შეხვედრაზე, თქვენ ამ ლოგოთი ყველაფერი უკვე ნათქვამი გაქვთ. აქედან გამომდინარე, ესეც გაპლიუსდა. ნუ ავხადოთ რა თქმა უნდა კაპოტს და ვნახოთ რა არის შიგნით. ნუ რა თქმა უნდა ჩარჩო არ აქვს, იმიტომ რომ იტალიური სპორტული ავტომობილია. ეს კაპოტი არის თავიდან ბოლომდე კარბონი. ნუ რა თქმა უნდა მარტო უსაფრთხოება არ არის აქ, რა თქმა უნდა, წონის შემსუბუქებაზე და პრესტიჟულობაზე, იმიტომ რომ კარბონი იყოს გამოყენებული. ყველაფერი არის აბსოლუტურად დაცული, უცოდინარი ხელებისგან. ამაზე ხა ესე იმიტომ არ გესაუბრებით, რომ რამე განსაკუთრებულია აქ ტექნოლოგიურად ან რამე, მაგრამ განსაკუთრებული ეგზოტიკური არის ის, რომ არის ატმოსფერული 4 და 7 მაზერატი და ფერარის საერთო ქმნილება, რომელსაც უყურებთ ჩვენ. პატარა მინიშნება, თუნდაც აი წითელი შტრიხებიდანაც ჩანს, რომ აქ ფერარის თავისი როლი აქვს ამ ძრავის შექმნაში. მონაცემები 4.7 ატმოსფერული B-ტიპის 8 ცილინდრიანი ძრავი, რომელიც გამოიმუშავებს 460 ცხენისძალას და 520 ნიუტონ-მეტრს. 0-დან 100-მდე ჩქარდება 4.7 წამში. არ გაგიკვირდათ ხო მონაცემები? ისეთი სწრაფიც არ აღმოჩნდა, როგორიც თქვენ გეგმავთ და როგორც ამ ვიზუალს შეესაბამება, ხო? მაგრამ მაზერატი შექმნილია მამაკაცებისთვის და არა ახალგაზრდა სისწრაფის მოყვარული ბიჭებისთვის, რომლებსაც უნდათ Nissan GT-არი. დავხუროთ კარბონის კაპოტი სათუთად. როგორი გასროლის ხმა იყო. ვიხლოპის ხმა გამახსენდა. ეხლა გადავინაცვლოთ სალონში და გავაგრძელოთ საუბარი. მოკლედ სალონში უცებ გეტყვით მეგობრებო, შემდეგ უკვე მთავარზე გადავიდეთ. გამოყენებულია ალკანტარა მასობრივად, მინდა გითხრათ, ტორპედოზეც და ჭერზეც. ლუკი რა თქმა უნდა არ გვაქვს, იმიტომ რომ არ არის საჭირო ესეთ სპორტულ ავტომობილში. საჭე არის სუპერსპორტული, იმის ამ სუპერსპორტულობის დამადასტურებლად გვაქვს ეს გამყოფი ზოლი, როგორც რეისკარებს. საჭეზე პრინციპში ბევრი არაფერი არ გვაქვს საინტერესო, ხმის აწევ-დაწევა, voice command და ტელეფონის აღება დაკიდება, აქ არაფერი არაა განსაკუთრებული. ჩემი აზრით მინუსი არის ის, რომ როცა ჩვენ აქტიურად მართავთ ავტომობილს, გაიც დაფიქსირებულია და გაჩერებულია ეს გადამთვლელები, რაც პრინციპში არ არის კარგი. კი დიდია, მაგრამ მაინც ჯობდა რომ გაყოლოდა საჭეს. თავარი სამი ღილაკი ჩემი აზრით, რომელიც აი მონიტორის გვერდზე არის განთავსებული, ეს არის მოცურების გათიშვის საწინააღმდეგო სისტემა, სპორტ რეჟიმი, რომელიც ისე რა, მაგრამ უკვე მთავარი არის რეისი, როცა ცეცხლდება ეს ავტომობილი და 100%-ით შეგვიძლია გამოვიყენოთ იტალიური 460 ცხენი, რომელიც ფერარისთან არის საერთო გაზიარებული ძრავით. ასევე მე ჩემი აზრით ცოტა მოძველებულია ეს მართვის პანელი, რომელიც აუდიო სისტემას მართავს და ასევე ტელეფონს და კლიმატ კონტროლის მართვის პანელიც 2007 წელს პრინციპში არის მისაღები ეს ყველაფერი, მაგრამ 2015 წელს ალბათ რესტაილინგი უნდა გაეკეთებინათ, თუნდაც საუბრეს. შიგნით არ გვაქვს არაფერი ბერკეტი, ისეთი განსაკუთრებული აქ ხელის დასადების ქვევით არის საკმაოდ მოცულობითი სათავსო, აქ ორი ჭიქის ჩადება აქ შეგვიძლია, ორი ჭიქის კიდევ აქ შეგვიძლია, ასევე ნებისმიერი ნივთის მოთავსება, აქ ეს მწერალთა პაკეტიც არის, მინდა გითხრათ და ეს ფუნქციაც აქვს. ელექტრო ხელის მუხრუჭი, სადგომი მუხრუჭი უფრო სწორად და პირველი სიჩქარე აქ გამოყოფილი, ანუ ეს ფაქტობრივად არის დრაივი. როცა ამას ვაჭერთ, ანუ ავტომობილი ნეიტრალში იქოქება, მაგრამ როცა ჩამქრალი არის პირველ სიჩქარეში, როგორც მექანიკა, შემდეგ დაიგოქება, განეიტრალდება და როცა მოგვინდება ჩვენ უკვე
ეგრეთ წოდებული D, ანუ დრაივიდეთ, წავიდეთ, ვაჭერთ ამ ერთიანს და პირველ სიჩქარეში ვარდება და იწყოს მოძრაობას. ნუ კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა, სალონიდან უნდა მოусმინოთ აი მაჩვენებელთა დაბაზიც არის ნაჩვენები, რომ ეხლა პირველ სიჩქარეში ავტომობილი მუხრუჭნო დავერგოთ ფეხი და დაველოდოთ გასაღების გადაწევას არ უნდა გავუშვათ ეგრევე ხელი. დაიქოქა ჩვეულებრივ რეჟიმში. მე ეგრევე ვაჭერთ რეის და ვიღებთ სიამოვნებას. აი რა პრეტენზია უნდა გქონდეს? რა 4 და 7-ში რატოა გძმა და უფრო ჩქარი რატო არა? ეგ მეც არ მომწონს რომ უფრო ჩქარი არ არის, მაგრამ აი ამ ხმის მერე, აი ამ ვიზუალით და იმ შესაძლებლობებით რაც შეუძლია ამას, უკვე უნდა დავამთავროთ ეგ ლაპარაკი. ის რომ აქ მონიტორი და მულტიმედია ჭედავს, საერთოდ აღარ გვაინტერესებს. ამ ავტომობილს აქვს შესანიშნავი აუდიო სისტემა, Bose-ის. მაგრამ როცა ამ ავტომობილში ჯდები, საერთოდ არ გაინტერესებს, იმიტომ რომ ეს არ არის ერთი ადამიანისთვის და ერთი მფლობელისთვის ერთადერთი ავტომობილი. ვისაც ესეთი ყავს, იმას ბევრი სხვა ავტომობილი ყავს. ამიტომ როცა ამ ავტომობილში ჯდება, ამისგან უნდა აი ამ სიამოვნების მიღება. და ოპერატორი ღიაკარიდან კინაღამ გადაგვივარდა, იმიტომ რომ სერიოზულად გვაგრძნობინებს ავტომობილი თავის ძალას, რომელიც არც ისე ცოტაა და პატარა. მოკლედ, ბევრი რომ აღარ ვილაპარაკოთ, გადავიდეთ მოძრაობაში, გავაგრძელოთ ჩვენი გადაღება. რა თქმა უნდა, რუსთავში როცა ვართ, 7200 აბაროდზე უნდა გადავრთოთ წარტყვით. და შემდეგ სიჩქარე მაქსიმალურად უნდა დავიჭიროთ, რომ ეფექტურად შევიდეთ მოსახოვში. ნუ კარბონ კერამიკა რა თქმა უნდა გავახუროთ, იმიტომ რომ სხვანაირად არ დაიჭერს და გვეგონება რომ საერთოდ არა აქვს ამ ავტომობილს მუხრუჭი ან არ უარგა. მაგრამ ეს ყველაფერი გასახურებელია. ხო, რაც შეეხება კიდე ახლა ტრეკზე, იმენა ტრეკზე ტარების დროს რა არის ცუდი მომენტი პირველი, აი სწორი შენიშვნაა, რომ როცა საჭე ესე გვიჭირავს, სად გვაქვს გადამთველები სიჩქარის, არ გვაქვს და ვერ ვთავთ. ამიტომ ეს ერთი მინუსია ესეთი პატარა. ხო, აი ძალიან მომწონს ის რომ კამერას ახლა ვატყობ როგორი წარტყმას განიცდის ანალოგიურს, როგორც ეს ავტომობილი ურტყავს თავიდან ბოლომდე 6 სიჩქარიანი Mazeratis MC გადაცემათა კოლოფი რობოტი, რომელიც რა თქმა უნდა მექანიკაა და რობოტი ადგას თავზე, აი როგორც S60 შემთხვევაშია და თავს თვითონ სიჩქარეს 7300. თავს თვითონ სიჩქარეს და ანუ იგივე სიტუაციაა რაც M5-ზე, S60-ზე, ანუ ჩავთვალოთ რომ ეს გადაცემათა კოლოფი არის მექანიკა, უბრალოდ ელექტრონულად ირთვება. მაქსიმალურად უნდა გამოვწუროთ. მუხრუჭები გახურებისთანავე მოდის მაქსიმალურ ეფექტურობაში და შესანიშნავი გვაქვს, იმიტომ რომ ეს ჩვენი ლამაზი, არა მარტო ლამაზი ყვითელი სუპორტებია და კარბონკერამიკული მუხრუჭები, არამედ საქმესაც აკეთებს. დაგვსხა უკვე ყველას 13 გრადუსია სიცხე, სიცხო, მაგრამ ჩვენ უკვე აქ ალბათ 40-ზე ვართ შიგნით სალონში. ძალიან მაგრა დგას მოსახოვში, მინდა გითხრათ. ძალიან მაგრა უჭირავს. შევედით. გადავრთეთ.
140 170 სასწაული გადართვების ხმა. აი მეგობრებო, ეს არის ოპერატორი, ეს ინიავებს. კარგით. ეს არის რეის რეჟიმი. არც გითხარით, წესიერ და არც მოგესალმეთ, ესე იგი, სალონში და რუსთავში. ხო, აი ხა გადავიტანოთ ისევ ავტომატურ რეჟიმში, ეგრევე გამოგვივიდა, რომ ავტომატურად გადართავს ავტომატური განაცემათა ბოდიში. ჩვენი რობოტი ავტომატურად გადართავს სიჩქარეს. და დავდივართ აი მშვიდად წყნარად. ძალიან ძლიერი ქარია, მინდა გითხრათ, არ გაგვიმართლა, თორემ დრონითაც გვინდოდა რომ გადაგვეღო, მაგრამ არა უშავს, მაინც გადავიღეთ დღეს, როგორც შეგვეძლო. იმედია მოგეწონებათ ჩვენი ნამუშევარი. ესეთ მშვიდ წყნარ მოძრაობაში თითქმის არ გვაწუხებს ვიხლოპის ხმა. ტრადიციულად ეს ჩემი შეფასებაა, თითქმის კარგ სპორტულ ავტომობილებში და ძვირიანში, ძვირიანი ნიშნავს, რომ ძირითად შემთხვევებში რომ ხარისხიანია და კარგად აქვს გათვლილი ესეთი დეტალები. წყნარ რეჟიმში საერთოდ არ გვაწუხებს გამონაბოლქვის სისტემის ხმა, იმიტომ რომ ეს არის GT კატეგორიის ავტომობილი და ძალიან შორ გზაზე უნდა გადავაადგილდეთ ამით. ჩვენ საქართველოს პირობებში რო ვთქვა, თბილისიდან ბათუმში უნდა ჩავიდეთ, ისე რომ არ დავიღალოთ და სიამოვნება მოგვანიჭოს. ავტომატურ რეჟიმში ჩვენი რობოტი მაინც მიგვანიშნებს, რომ არ არის მისი კარგი რეჟიმი, მისთვის კარგი რეჟიმია ეს რეჟიმი და ცალი ხელით ტარება ამ ავტომობილის. ითხოვს, აუცილებლად ითხოვს რეის მოუდს და ეგრევე ორი სიჩქარით უკან. ბრავო. ძალიან მაგრა ჩქარდება ეს ავტომობილი, მინდა გითხრათ, ანუ შეგრძნება არის ძალიან კარგი. გასაგებია რომ კომენტარებში წამოვა ეხა რომ პიატი კომპრესორით იცი რას უზავ ძმა მაგას და ასე შემდეგ, მაგრამ ეს სხვა დონეა მეგობრებო. ეს ის დონეა, ეს ენამაც გააკეთებინა ჩვენ ოპერატორს ეხა. ჩემთვის პრინციპში მინუსია ეს 4.7 ატმოსფერული ძრავი იქიდან გამომდინარე, რომ მინიმუმ 600 ცხენიზავს იმსახურებს ეს ავტომობილი და მინიმუმ იმსახურებს, რომ Ferrari 458 იტალიას ძრავი იდოს, რომელიც გამოიმუშავებს 570 ცხენიზავს და თუ ის ძრავი იდებოდა აქ, საერთოდ ძალიან მაგარი იქნებოდა, თითქმის იდეალურთან მიახლოვებული გახდებოდა კონკრეტულად ეს მოდელი. მაგრამ სამწუხაროდ არ ჩადგეს Maserati-ში ეს ძრავი Ferrari-ის 4.5 ატმოსფერული და გვაქვს ეს ძრავი, რომელიც რა თქმა უნდა ასევე ძალიან დიდ სიამოვნებას გვანიჭებს. კარგი. გასაგებია რომ ტრეკზე კარგად დგას და თავს მაგრა იჭერს. ეხა გავჩერდეთ და ვცადოთ სტარტი ამ ავტომობილის. ძალიან ძლიერი ქარია, 13 გრადუსი, მაგრამ პრინციპში საბურავების გახურებულია. და ვნახოთ რას იზავს. მოდი ერთი პერლით პირდაპირ გაზით დავსტარტოთ, ნახოთ როგორ დადებს. 4.7 მიათედი, სამწუხაროდ ჩვენ ახლა ვერ გავზომავთ ვერაფრით, მაგრამ შეგრძნება ვნახოთ როგორი იქნება აჩქარების. წაბედი! ხო არ ღანდაო ბრაკნა! ეს კიდე უნდა გავაკეთოთ აუცილებლად. კიდე უფრო მოიმატა ჩემმა ტემპერატურამ შინაგანმა და არ ვიცი ეს რა გრადუსებს აღწევს უკვე. ავტომობილი არის ფანტასტიკური, მინდა გითხრათ. კარგი, მოდი ერთი სტარტიც ნახოთ. მეგობრებო, არ არის რა თქმა უნდა, მე ამაზე სწრაფ ავტომობილებში მჯდარ ვარ, იგივე 213-ში, S63 AMG-ში და ასე შემდეგ, რომელსაც 3.3 წამში აქვს 100, მაგრამ აქ ყველაფერი არის ატმოსფეროზე, ხმაზე და შეგრძნებებზე, რომელიც არის განუმეორებელი და Maserati-ისთვის დამახასიათებელი. ეს ხომ იმ ავტომობილის თავმავალია,
რომელიც არის MC12 Maserati ცნობილი საბოლოო ბოლიდი და Maserati თავიდანვე შექმნის დღიდან იყო სპორტული ავტომობილი, რომელიც ძმებმა Maserati-ებმა დაარსეს და ისინი ყოველთვის იმარჯვებდნენ იმ რბოლებში, რომელსაც იღებდნენ მონაწილეობას. აი, აქაა მთელი ყველაფერი და მთელი მუღამი, მთელი ფიშკა ამ ავტომობილის. კიდევ ერთხელ დავსტარტოთ. ძალიან მაგარია, ძალიან. კი, ორივე ფანჯარა უნდა ჩამოიწიოს. მოუძებნე მაინც პრინციპში ერთი ახსნა თუ რატომ არ არის ეს ავტომობილი უფრო ძლიერი ძრავით გამოსული. ჩემი აზრით, უფრო GT კატეგორიაზეა გათვლილი ვიდრე ტრეკისთვის. აქედან გამომდინარე, ამ ძრავს, რომელიც არის პრინციპში Ferraris და ძალიან სპორტული, უნდა ქონდეს რესურსი. და ალბათ აქედან გამომდინარე გააკეთეს ისე, რომ ვიცებს მხოლოდ 460 ცხენის ზალა, 520 ნიუტონმეტრი და აი ეს ციფრები და არ მიცეს მაგალითად 600 და ბოლომდე არ გადაწურეს ამ ძრავის შესაძლებლობები. აქედან გამომდინარე, მე ჩემი აზრით ესე ხსნი, რომ რესურსი არის იმის მიზეზი, ზოგადად ავტომობილის და ძრავის, რომ ამ Maserati Gran Turismo MC Stradale მეტი ცხენის ზალა არ აქვს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო რუსთავის ავტოდრომს, რათა მოგცა საშუალება გადაგვეღო და გამოგვეცა და ეს შესანიშნავი ავტომობილი თავიანთ ტრეკზე. ვისაც გსურთ, რომ იგაზაოთ, გამოავლინოთ თქვენი ადრენალინი და დახარჯოთ ის, თქვენი სპორტული და არა მარტო სპორტული ავტომობილებით, მობრძანდით რუსთავში ავტოდრომზე, საერთაშორისო რუსთავის ავტოდრომზე და მიიღეთ მაქსიმალური სიამოვნება. ქალაქში მაინც მოვერიდეთ გაზაობას.